კუთხით დაინახავთ თქვენ მათ. ახლა კი დაუბრუნდეთ ჩვენს მიმდინარე პოლიტიკურ თემებს. საკმაოდ იმედიანად არის განწყობილი მიხაილ სააკაშვილი დღევანდელი შეხვედრის შემდეგ გიორგი მარგველაშვილთან იმ პროცესის მიმართ, რომელიც წამოიწყეს და ერთგვარი საპრეზიდენტო პლატფორმაც კი უწოდებს. მიხაილ სააკაშვილი ამბობს, რომ გიორგი მარგველაშვილმა ამ ძნელბედობის ჯამს თავის თავზე აიღო მაკონსოლიდირებელი როლი და სალომე ზურაბიშვილმა და მარგველაშვილმა შეიძლება შეასრულონ ნამდვილად ისტორიული მისია. ვისთვის იქნება ეს ისტორიული მისია სააკაშვილისთვის თუ საქართველოს მოსახლეობისთვის, ამას ჩვენ ალბათ გარკვეული პერიოდის შემდეგ ვნახავთ, თუმცა პოლიტიკური ლიდერები გვაჩვევენ იმას, რომ ეროვნული შეთანხმების პროცესი შეიძლება ძალიან სწრაფად არც დამთავრდეს, არ დამთავრდეს ერთსა და ორ კვირაში და ამას გარკვეული თვეები დაჭირდეს. პარტია ევროპული დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი პატა დავითაია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და გილოცავთ კიდევ ერთხელ და თქვენ მაყურებელს დამდეგშობა ახალ წელს. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ პრეზიდენტების აი ამ შეხვედრებთან დაკავშირებით? ეს შეიძლება იყოს ისტორიული მისიის. პირდაპირ გვინდა გითხრათ, არანაირი მოლოდინი არ მაქვს. არანაირი ისტორიული მისიის მოლოდინი არ მაქვს საერთოდ, იმიტომ რომ რეალურად ხედავ არაპოლიტიკურ თანამინდევრობას მათ ქმედებებში. აი ცალსახად პირველი. დიახ. როდესაც ჩემი ჩათვლით და ყველამ ხელი მოვაწერეთ არაერთ პეტიციას მთელი ამ წლების განმავლობაში, როდესაც 2013 წელს პრეზიდენტ სააკაშვილმა დატოვა პრეზიდენტის პოსტი, რომ ის იდევნებოდა, როდესაც მის მიმართ წავიდა გარკვეული საქმეები წარმოება და მე ვმართავდით მოქმედ პრეზიდენტს მაგნურისთათვის მარგველაშვილს და პირდაპირ ვთხოვდით შეწყალებას, თქვა და ან გაუქმებას, მოხლების და რაღაც. რაც არის სამართლებრივი წვეები. მას ჰქონდა სრული უფლებამოსილება ამის განხორციელების და საინტერესო მომენტი. მე ყოფილი პროკურორი ვარ და ამიტომ მიადვილდება ამ თემებზე ლაპარაკი. მას ჰქონდა სრული საფუძველი შეწყალების გამოყენების იმ შემთხვევაში, რაც ეხლა მუხლები არის, რაც ეხლა საქმეები, ეს ყველაფერი არ შეცვლა. გარდა იმ ქმედებისა, რასაც ქვია უკანონო საზღვრის გადაკვეთა ამ სიტუაციაში, რაც ეხლა დანაშაულებრივი ქმედება, მაგრამ საინტერესო აქ აღკვეთი ღონისძიება გაუქმებული აქვს მოსასამართლოს. ამიტომ ეხლა ამ წუთას იქ რატო არ მძერა მოქმედი პრეზიდენტი? ძალიან მარტივია. პირველ რიგში, თუ მას შერიგება უნდა, თუ მას უნდა რაღაც თანხმობის, თქვა, წყალებში იმის რეკლამა რაც მიდის რაღაც შეთანხმებების, ნუ სასაცილოა ყველაფერი, ვინ ვის უთანხმდება, რას უთანხმდება, საერთოდ ფორმატია გაურკვეველი, როდესაც აღკვეთი ღონისძიება გაუქმებული აქვს მოსამართლეს ქალბატონო ემა, დღეს ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის ერთი ხელმოწერაა საჭირო და 5 წუთში ბატონი სააკაშვილი იქნება გარეთ. ამიტომ არ მჯერა ამისა, იმიტომ საუბარი ეხა პოლიტიკოსი ხდება, მოქმედი პრეზიდენტი, რა ქვია, თუ სხვა საზოგადოების წარმომადგენელი ხდება, აქ რა ფორმატით და რა შერიგებაზე ლაპარაკობ. თუ განმუხტვაზეა პოლიტიკური სიტუაციის საუბარი. არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ეს შეკითხვა მარგველაშვილთან მეც მქონდა თავის დროზე, როდესაც მქონდა ამის უფლებამოსილება, რასაც ახლა არის იმოლოდინიც ახლა სალომე ზურაბიშვილის გააქვს, რატომ არ შეიწყალა მიხაილ სააკაშვილი, პირდაპირ პასუხი მისგან არ მომისმენია, მაგრამ მიხაილ სააკაშვილი ითხოვდა, რომ მისგან შეწყალებას? არა, ერთი წუთად არასოდეს არც მოუთხოვია მარგველაშვილთან და არც დარწმუნებულად შემიძლია ვთქვა, რომ არც სალომე ზურაბიშვილმა მოითხოვს. რატომ და ის არ თulis თავს დავნაშავეთ. ხო, რათა ჩვენ უყურეთ. მაგრამ უყურეთ პირდაპირ არის, რა ქვია, მაგას გაწერილი ამ შეწყალების თემაში, სადაც პრეზიდენტს ერთპიროვნულად განცხადების დაწერის გარეშეც აქვს შეწყალების უფლება, პოლიტიკური აქტი. შევახსენებთ ყველას, ბატონი დავით უსუფაშვილის დამსახურება, როდესაც სააკაშვილმა ასეთ აქტს თავის დროზე მოაწერა, ხელი ეს იყო და ირაკლი ბათიაშვილის შეწყალებას, როდესაც ირაკლი ბათიაშვილს არ დაუწერია განცხადება, რომ შემიწყალეთ. პრეზიდენტმა სააკაშვილმა შეიწყალა ეს ნორმატიული აქტი დღესაც არსებობს, არ ჭირდება განცხადების დაწერა. თუ გაქვს პოლიტიკური ნება და ეს კიდევ ერთხელ აწმუნდეს, რომ არც მარგველაშვილი და არც ზურაბიშვილი არასდროს დამოუკიდებელი პრეზიდენტები არ იყვნენ. არასოდეს დამოუკიდებელი პოლიტიკური თამაში არ უწარმოებდა. მაშინ რის იმედი აქვს მიხაილ სააკაშვილს, რომელიც ამბობს, რომ აი მართლაც ისტორიული პროცესი წამოიწყეს. ლევ ტოლსტოის სიტყვები გაიხსენა ნინო ბურჯანაძემ ცოტა ხნის წინ, რომ იცვლებიანო ადამიანები იქნებ შეიცვალა მარგველაშვილმაც შეიცვალა პოზიცია. მე სასახად შემიძლია გითხრათ, რომ ბოლო ხანს პოლიტიკურ პროცესებს რო უყურებ, სიტყვათა რა ხარუხის მედი არაფერი არ არის. რატო ვიძახი?
დღეს ვამთავრებთ, ხვალ შტურმით ვიღებთ, სახში არჩევალთ, იქიდან გამოვალთ, ისტორიული პროცესი და რაღაც სხვა სამყაროს წარმოჩენა ხდება, ხო? მე ვლაპარაკობ სამართლის რეალობის აღქმა ვინ დაკარგა? რა ვიცი, მე მგონი ყველა ხალბატონებმა, რომელ ისტორიულ პროცესზეა ლაპარაკი, მარტივია, ხო, გეუბნებით. აღკვეთი ღონისძიება სასამართლომ გააუქმა სააკაშვილის, რაც შეეხება პატიმრობას. ერთი ისტორიული პროცესი რა არის, იცით? გამოდის სალომე ზურაბიშვილი აწერს ხელს ანთავისუფლებას და იზახეთ, ეს არის პირველი ნაბიჯი შერიგების და კეთილინების დამჯერგით გვერდით უყველა. თუ პოლიტიკოსი ხარ, თუ პოლიტიკურ ნაბიჯს დგამს. აი ეს არის პროცესი. მეორე, იგივე ნაციონალური მოძრაობა, როდესაც იძახის, ეხლა არჩევალთ სახში, მინდა გამოვიდეთ, რა ქვია, სანამ არ გამოვა სააკაშვილი, ხო? მარტივია, რა არის პროცესი პოლიტიკური? პოლიტიკური პროცესია, ტოვებენ პარლამენტის მანდატებს, ტოვებენ საკრებულოს მანდატებს, 13 ხმა გროვდება, ლეგიტიმაციას პარლამენტი კარგავს, ხდება ვადამდელი არჩევნები ავტომატურად, რაც არის 1%-იანი ბარიერი და ბლოკი, 2 წლიანი, რა თქმა უნდა, პარლამენტი. ერთიანდება მთელი ოპოზიცია, ატარებს არჩევნებს, ცვლის ხელისუფლებას და 24-ში ატარებს ნორმალური საარჩევნო კოდექსით. აი ეს არის პოლიტიკური პროცესი და ის შევალ, არ შევალ პროცესს ქმნი ისტორიული, ეს არის სიტყვების რახარუხი და ვინმეს თუ რახარუხი უნდა, აი ცხოვრობ პოლიტიკურ პროცესში, ასეთ რახარუხის პროცესში და თუ პოლიტიკა უნდა ვინმეს კეთება, ძალიან მარტივია. კეთილინებოს მოაწეროს ხელი, გაანთავისუფლოს, თავის დროზე მარგველაშვილს მოეწორა ხელი და გაანთავისუფლები და კეთილინებონ დაждენ დატოვონ მანდატები, შექმნან პროცესი, პოლიტიკური პროცესი ეგ არის. მაგრამ ეს პროცესიც ხო აქეთკენ მიდის, ანუ ესეთი გამონათქვამია, რომ არასოდეს არ არის გვიან, ხო? ან თუ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ანუ სალომე რასაც ვუსმენთ, ხო თქვენ იყავით ისე მისულები შეხვედრაზე ევროპული დემოკრატები? არა, ჩვენ არ ვიყავით მისულები, მოწვევა არ ქონდა, რომ მე ვის უნდა შეუბრიგდო რომ მივიდე. აი მითხარით. აი მომიწვიეს შერიგებაზე. თანხმობაზე, ეროვნულ თანხმობაზე, ესა ჩემი პოზიცია, ყველა პოლიტიკურმა პარტიამ იცის, რომ მე ვარ მომხრე, არა თუ მომხრე, ყოველთვის ერთიანობის და გაერთიანების. მე არ ვიყავ მოწვეული, მაგრამ რა, ჩემზე კი არ ვიძახი მოწვეული ვიყავ თუ არ ვიყავ. არანაირი პრინციპული მნიშვნელობა აქვს. ხო, შერიგებამდე ჯერ თქვენი პოზიცია უნდა მოისმინოს, თუნდაც აი ამ პოზიციას გააცნობ სალომე ზურაბიშვილს, რომ ერთი მისი ხელმოწერა არის საკმარისი სამართლებრივი თემა. ეხლა მე გვესმის, რომ ამაზე არ არისო საუბარი, დღეს ირაკლი კობახიძემ გამოსულმა სალომე ზურაბიშვილისგან დააკონკრეტა, რომ დაგვიკონკრეტაო, რომ ამაზეო მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება, არ გათავისუფლების საკითხზეო არ დადისო მთელი ეს პროცესი. აი პირდაპირ მინდა გითხრათ, ირაკლი კობახიძეს უფრო მჯერა ვიდრე სალომე ზურაბიშვილის. მე თუ მან პოზიცია დააფიქსირა და თქვა, იცით, მე მომწონს ეს პოზიცია, თუ არ მომწონს. მე შერიგება არის გულისხმობა პოლიტიკურ პარტიებს შორის, შერიგება ხო ამაზე გადის სააკაშვილის გათავისუფლება, არ გათავისუფლება არის იმიტომ ძლიერი, რომ ირაკლი კობახიძეს უკან დგას ძალა. ის მოქმედებს თავისი პარტიული ინტერესი. ხო ხტებით? პოლიტიკური წონა მისი უფრო დიდია, ვიდრე მოქმედი პრეზიდენტი. სააკაშვილის უკან არ დგას ძალა? არა, სხვა რაღაცას ვლაპარაკობ, არ ვადარებ კობახიძეს და საკვენ ვლაპარაკობს ზურაბიშვილის ინიციატივაზე, შერიგებაზე. ძალიან მარტივად. არც სააკაშვილის უთქია შერიგება და არც კობახიძეს, ხო? დღეს როგორ არის სააკაშვილმა თქვა ინიციატივა შერიგებასთან დაკავშირებით? სწორედ მის ერთ-ერთი ინიციატორიც ის იყო. კაბნო მე რაც ვიძახე, იცით რომ თანამდებობრივი პირის ინიციატივაზე ვიძახე, თუ ახლა სააკაშვილი მესმის რასაც ლაპარაკობ. ეგ სხვა თემაა. მე ვიძახე, რომელსაც ვინც ქმნის პროცესს და იძახის რომ მე დღეს მინდა ისტორიული მისია ვიკისრო თავზე და შერიგება მოვახდე. ვის რა უნდა შეურიგდეს? ეს ამას საერთოდ ვერ გებულობ. ოღონდ მართლა. იმიტომ რომ შერიგებაზე კი არა ლაპარაკი. შერიგება არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა. კეთილინებოს ქალბატონ სალომემ და აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა, შემდგომ უკვე დაждენ პოლიტიკური ძალები და აიღონ ყველამ თავიანთი პოლიტიკური პასუხისმგებლობა და თქვან სად გადის წითელი ხაზი. დღეს თქვა წითელი ხაზი შეთანხმების. მაგალითად, ეს წითელი ხაზი შეიძლება იყოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. ხო, სწორია? ძალიან მარტივად ვიძახე. ხო, მაგრამ ამ საკითხში ყველამ თანხმდებით, რაში გვჭირდება? არა, ამაზეც მიდის საუბარი, როცა ვეკითხები კონკრეტიკა მითხარით, ხო, პოლიტიკოსებს რაზე უნდა შევთანხმდეთ. ისინი ამბობენ, რომ აი უნდა შევთანხმდეთ საქართველოს საგარეო კურსზე. ყოველი სოციოლოგიური კვლევა ცხადყოფს, რომ საქართველოს მოქალაქეების უმეტესობა ამბობს, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის უმრავლესობის არჩევანი. ვინც რომელი პოლიტიკოსი ამას გეუბნება, ამაზე შევთანხმდეთ, ძალიან მარტივია. საქართველოს კონსტიტუცია წააკითხეთ, პირდაპირ გაწერილია. შეთანხმება არის დადებითი. შეთანხმება. ქვეყნის უზენაესი კანონია. ვის რა უნდა უთანხმო მე ახლა აქ ქუჩაში? ქვეყნის უზენაესი კანონია ევროკავშირისკენ. კარგი, მაშინ მითხარით კონკრეტულად რა საკითხებამდე, ან საკითხამდე დადის დიდი ეროვნული შეთანხმება? დიდი ეროვნული შეთანხმება, ჩემი აზრით, შეიძლება იყოს
ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის სტრატეგიასთან დაკავშირებით, გრძელვადიან სტრატეგიასთან დაკავშირებით. თუ პოლიტიკურ ძალა მოვა ხელისუფლებაში, არ მოვა ხელისუფლებაში, ხო? შეიცვლება არ ყველა შეთანხმდეს პოლიტიკური დევნა. არა, მე პოლიტიკურ დევნაზე აი მე მინდა. ეხლა მე გეკითხებით, ეს უნდა მართლ ძალას? კაი, ქალბატონ სალომის ზურაბაშვილს უნდა, ნუ უნდადეს მერე. თავარია მართალი პოლიტიკური ძალა, ხო? თავარია ეხლა სიტყვათა წყობა მე უსმენდი მორატორიუმის გამოცხადება. ისევ როგორც ყოფილი პროკურორი ლაპარაკობს. საქართველოს კანონმდებლობაში არის სისხლის სამართლის პროცესი და სისხლის სამართლის კოდექსი. მე და თქვენს რო გვინდოდეთ ეხლა რა ქვია მაგას მორატორიუმის გამოცხადება, ამას სჭირდება კანონმდებლობაში ცვლილება, რაც შეუძლებელია. იმიტომ რომ მუხლების გამოყენება, მაშინ ნებისმიერ პატივს მუხლები ჩაუნათოლი უნდა იყოს. ხო არ ჩაწერენ სააკაშვილზე მორატორიუმი, სიტყვაზე სხვაზე, დავით აიაზე მორატორიუმი, მუხლზე უნდა დაიწეროს, ხო? არა, მე ლაპარაკობ ეს შეხვედრები, რომელიც აი ეს სიტყვათა რახარუხი, პირდაპირ ვიძახ. კიდევ ერთხელ ლაპარაკობ, სიტყვათა რახარუხი. რა კარგი აგერ ვსაუბრობთ მორატორიუმზე. აბა რა, უნდა იყოს, მე კი არა ვარ წინააღმდეგი. ეხლა სვამ თქვენთან ახლა ხარ, გეკითხეთ, როგორ? თქვენ გაქვთ ძალაუფლება, ხო? საყოველთაო ამნისტია ხა სხვადასხვა ფორმულირება შეიძლება იყოს. საყოველთაო ამნისტია სამართლებრივი აქტია. ეს მესმის. ამას უნდა ეყაროს კენჭი. ეგ სხვა თემაა. ჩვენ ვლაპარაკობთ, გამოცხადდეს ამ სისხლის სამართლის საქმეებზე მორატორიუმი. არა, ფაქტია რომ პოლარიზება ძალიან მოწოვეს 2013 წელს. რატომ მოვაწერე ხელი, თქვა სააკაშვილის. მთელი პეტიცია იყო შედგენილი, ხო? რატომ? იმიტომ რომ არ მინდოდა ყოფილიყო პოლიტიკური დევნა. მოხდა ხელისუფლების ცვლილება და პოლიტიკური დევნა არ უნდა ყოფილიყო. დღეს ვინც მე მაკრიტიკებდა, რატომ მოვაწერე ხელიო, ყველა სააკაშვილს იცავს. და იცით რა, მე არ მჯერა მაგის უკვე ამ თემების, იმიტომ რომ როგორც შენ როდესაც პირველი დღეები იყო და ღიად იყო ამაზე სალაპარაკო, იგივე ევროპის საბჭოშიც და ყველგან. მაშინ გელაპარაკა. ეხლა ლამაზი სიტყვებისათვის მაშინ სამართლებრივი აქტი დადევი. მე გეუბნებით, სამართლებრივი აქტი ძალიან მარტივია. ერთი ხელმოწერა ქალბატონის ზურაბიშვილის და ხელისუფლებამ ძალიან ჭკვიანად იმოქმედა მინდა გითხრათ, როდესაც აღკვეთი ღონისძიება რა ქვია მაგას გაუქმა კონკრეტულ საზღვრს გადაკვეთას. ანუ ღია კარი დაუტოვა ფაქტობრივად სალომეს ზურაბიშვილს. რა თქმა უნდა, ეხლა გეკითხებით, ვინც უცხოელი არ უნდა მოვიდეს, ვინ რაღაცაზე არ უნდა დაიწყოს ლაპარაკი. აქ მიდის სასამართლო გამოძიება და ვერავინ თქვენ დააკვირდით. აი ძალიან მარტივად. ირაკლი ოქრუაშვილზე და გიორგი რურუაზე. დონი, როდესაც დააკავეს, რომ ისინი პოლიტპატიმრებად გამოაცხადეს და რამხელა დონის განცხადებები გაკეთა და პირდაპირ იქნა სიტყვათა წყობა პოლიტიკური პატიმარი გამოყენებული და სააკაშვილზე სიტყვათა წყობა პოლიტიკური პატიმარი არავის არ გამოუყენებია დასავლეთიდან, ხვდებით? იმხელა წონის განცხადება, რატომ იცით? რატომ იცით? იმიტომ რომ სასამართლო გამოძიება მიდის ამ წუთას და მიდის ეს თემა მესამე გამოძიება. იცით რა ხდება? როდესაც ეს დამთავრდება, აი მაშინ მოყვება ამას შეფასებები. იმიტომ რომ დასავლეთი ელოდება ისევე იგივე ხელმოწერა შეწყალების. დღეს ხელისუფლების მიმართ სიტყვაზე სამართლებრივად არაპოლიტიკურად, ეხლა სწორად გამიგეთ, მე არ ვლაპარაკობ პოლიტიკურად, ამ წუთას ვლაპარაკობ სამართლებრივ კონტექსტში, ახვეთი ღონისძიება არ არის. არ ჭირდება სააკაშვილის განცხადების დაწერა, თავისუფლად შეუძლია შეიწყალოს. ეხლა სიარული ციხეში იგივე გაკეთება შეიძლება მარგულაშვილს თავისუფლად და მაშინ იქნებოდა ის დემოკრატიული პროცესი. მაშინ იქნებოდა რომ პრეზიდენტს არ დევნის და თავისი პოლიტიკური ნების გამოხატვა, მაგრამ გახსოვთ თქვენ მოლოდინები, როდესაც მარგულაშვილის ვადა იწურებოდა, იყო მოლოდინები რომ ის ხელს მოაწერა, თუ გახსოვთ? კი ბატონო, კი, იყო მოლოდინები რომ ის ბოლო შესაძლებლობას გამოიყენებდა. და ჩვენ მე მაგას ღიად ლაპარაკობთ, იქნებოდა სერიოზული პოლიტიკური ნაბიჯი. მაშინაც და კონსტიტუციაზე. ხო, გასაგებია, მაგრამ ნუ თვითონ სააკაშვილმა დაიწყა ეს წყენა და ჩამოართვა დღეს ხელი და ასე ვთქვათ, პრეზიდენტების, ანუ შერიგების პროცესი იწყება საპრეზიდენტო შერიგებით, შეგვიძლია ასე ვთქვათ. არც მარგულაშვილზე ვარ ნაწყენი, არც სააკაშვილზე, არც ზურაბიშვილზე. მე ამ წუთას ვლაპარაკობ სამართლებრივ შეფასებას და ერთი რაღაცაზე წყდება გული. ნუ მატყუებენ რა. ნუ მატყუებენ. რომ ვიღაცა რაღაცას აკეთებს. ამას ჭირდება საწერკალამი, რომელიც ღირს 1 ლარი, 5 თეთრი თაბახის ფურცელი. მორჩა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პაატა დავით აია, პარტია ევროპული დემოკრატების თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ისევ დაუბრუნდები, ასე ვთქვათ, დღის ერთ-ერთ